ბიზნეს ომბუდსმენის აპარატს კომპანიების უმეტესი ნაწილი წარმოების, საცალო და საბითუმო ვაჭრობის სექტორიდან მიმართავს. ბიზნესი მისი უფლებების დამცველს ყველაზე ხშირად ფინანსთა სამინისტროსა და მის შემადგენლობაში შემავალ უწყებებთან შუამდგომლობის თხოვნით აკითხავს აპარატში წარდგენილი განცხადებებით თბილისი ლიდერობს, შემდეგ კი ააჭარა 6 თვეში ბიზნეს ომბუდსმენის მონაწილეობით ფინანსთა სამინისტროს დავების განხილვის საბჭოში 15 კომპანიის საქმე განიხილეს და მათი 90% შემთხვევაში აპარატის პოზიცია სამინისტრომ სრულად ან ნაწილობრივ გაითვალისწინა. სტუმართან ერთად ვაგრძელებთ თემაზე საუბარს თავად ბიზნეს ომბუდსმენი გვერდება პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით. რამდენად კმაყოფილი ხართ 6 თვის მუშაობის მაჩვენებლებით? ანა მოგესალმები, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. აქ ალბათ საუბარი იმაზე კმაყოფილი ვართ თუ არა ნაკლებად არის, იმიტომ რომ ჩვენ სულ მუდმივი თემები გვაქვს, რომელსაც რა თქმა უნდა მივყვებით და ნებისმიერი ერთი თემაც, რომელიც არ გამოდის, ასე რომ ვთქვათ, ამას ძალიან ისე განვიცდით მოკლედ ამ საკითხს ბიზნესთან ერთად, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად თუ ჩვენთან მოდის რაიმე საკითხი, არა გეტყვით, აქ ციფრებში ჩანს რეალურად 171 განაცხადი გქონდა 6 თვეში, აქედან 90-ზე გავეცით რეკომენდაცია, დაახლოებით 42-ზე გქონდა რეაგირება სხვადასხვა უწყებების მხრიდან და 42-დან დაახლოებით 80%-ში გვაქვს ნაწილობრივ ან სრულად დაკმაყოფილებული შედეგი 6 თვიან მაჩვენებელში. დავების საბჭო თქვენ ახსენეთ უკვე რა მაჩვენებელიც გქონდა, იქ ჩვენი წარმომადგენელი ყავს დავების საბჭოში, რომელიც მუდმივად არის ჩართული ამ პროცესში, მაგრამ როცა კომპანია ჩვენ მოგმართავს და ჩვენ გავცემთ რეკომენდაციას, სწორედ ეს სტატისტიკაზე იყო ის ხდება მომართვენება აი დავების საბჭოს ნაწილში, იმიტომ რომ რეალურად ბიზნესს თვითონაც შეუძლია პირდაპირ დავების საბჭოს მიმართოს და ასევე თქვენც ჩაგრთოთ ამ ყველაფერში. ანუ რამდენად ჩანს ეს გაზრდილი ნდობა უშუალოდ აპარატის მიმართ დავების საბჭოსთან მიმართებაში? გასულ წელთან მიმართებაში, გასული წლის 6 თვე და მიმდინარე წლის 6 თვე თითქმის ოდნავ არის გაზრდილი, მაჩვენებელი იდენტურია, თუმცა საქმეების რაოდენობა ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ მთლიანობაში ჩვენი ოფისის მიმართ არის ნდობა იმ კუთხით, რომ ჩვენ მოგმართავენ და ახლა 100%-იან შედეგ რა თქმა უნდა არა გვაქვს და მაქსიმალურად ყველა საკითხს ვერწყევთ, თუნდაც ოქროსის მაგალითი ყოფნის ამისთვის, როდესაც ჩვენ შედეგი არ გვქონდა, თუმცა ჩვენ მაქსიმალურად ვიხარჯებთ, რომ ყველა უწყებამდე მივიდეთ, მივიტანოთ კომპანიების ატკივარი და თუ ჩვენ ნაწილში რაიმე არის რესურსი, მაქსიმალურად ამოვწუროთ ეს რესურსი, რომ კომპანიისთვის შედეგი იყოს ხელშესახებ კომპანიებისთვის ან ზოგადად სექტორისთვის, რომელიც მაგალითად შეიძლება ითხოვდეს რაიმე საკანონმდებლო ცვლილებას ან ასე შემდეგ. საინტერესოა, რომ ძირითადად წილად მოგმართავენ მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები. რატომღაც ესეთი აზრი არის დამკვიდრებული ბიზნესთან კომუნიკაციის შედეგადაც მივხვდით ჩვენი გუნდი ამას, რომ მსხვილი ბიზნესი რაღაცნაირად ამჯობინებს, რომ პირდაპირ კონტაქტზე გავიდეს იმ უწყებებთან, ვისთანაც უნდა რომ გარკვეული მიმართულებით დაალაგოს ურთიერთობა. აი რატომ არ იცვლება ეს ტენდენცია, ვთქვათ, რატომ არ ხდება ბიზნეს ომბუდსმენი მსხვილი ბიზნესისთვისაც უშუალო შუამავალი? არა, მოდი ასე ვთქვათ, რაოდენობრივად საქართველოში უბრალოდ მცირე და საშუალო ბიზნესი ბევრად უფრო მეტია, ვიდრე მსხვილი ბიზნესი. მსხვილი ბიზნესები სტატისტიკურად რა თქმა უნდა, ამიტომ ლოგიკურია, რომ უფრო მეტი რაოდენობით ჩვენთან მომართვიანობის კუთხით ეს სექტორი მსხვილი ბიზნესიც ხშირად რა თქმა უნდა, მსხვილი ბიზნესთან პრაქტიკულად ჩვენ გვაქვს თანამშრომლობა ასოციაციების ფორმატშიც და ცალკე აღებულ შემთხვევებშიც, თუმცა თემატიკა არის განსხვავებული, თუ მსხვილი ბიზნესი უფრო სისტემურ საკითხებზე, საკანონმდებლო ინიციატივებზე და უფრო რეფორმებთან თუ რეგლამენტებთან დაკავშირებულ საკითხებზე არის უფრო აქტიური. მაშინ როდესაც მცირე და საშუალო ბიზნესი უფრო ინდივიდუალურ საკითხებით მოდის და საკითხების უმრავლესობა ეხება საგადასახადო ადმინისტრირების შედეგებს, ანუ როცა შემოწმდა კომპანია რაღაც დაერიცხა კონკრეტული თანხა, ჯარიმების აურავები და ამასთან დაკავშირებით უკვე ჭირდება მას, რომ ან არ ეთანხმება, ან გარკვეული შუამდგომლობა იმისთვის, რომ ეს იქნას ეს თვირთი იქნას შემსუბუქებული. ფინანსთა სამინისტროს თანამშრომლობს თქვენთან, როდესაც მიმართავთ, იმიტომ რომ რადგან ყველაზე მეტი მიმართვიანობა სწორედ ფინანსთა სამინისტროს ეხება. კი, რაოდენობრივად ფინანსთა სამინისტროში მოპასუხე უწყება ყველაზე ხშირად, რა თქმა უნდა, ფინანსთა სამინისტროა, თუმცა მე აქვე აღნიშნავ, რომ კომუნიკაციის ყველაზე მაღალი ხარისხი ამ უწყებასთან გვაქვს თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში, იმიტომ რომ ლოგიკურიც არის, ხა ეს არის უწყება, რომელსაც ყოველდღიური შეხება აქვს ბიზნესთან, მათ შორის, რა თქმა უნდა, თავარ უწყებას შემოსავლების სამსახურს, ამიტომ ლოგიკურია, რომ ამ ყოველდღიური კომუნიკაციაში დაკავშირებულ საკითხებთან უფრო მეტი თემა იყოს, რომელშიც შეიძლება ჩვენი მონაწილეობა იყოს საჭირო. ამიტომ ერთის მხრივ რაოდენობრივად ეს ყველაზე მეტია, მაგრამ მეორე მხრივ კომუნიკაციის ხარისხითაც და შედეგების თვალსაზრისითაც საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს ამ მიმართულებით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ნებისმიერ სახელმწიფო უწყება და ის პროცენტი რაც ჩვენ გვაქვს
საკითხების დაკმაყოფილებაში, რომ არა მართლაც სურვილი და მზაობა იმისი, რომ ნებისმიერი რაციონალური თუ არგუმენტირებული საკითხი იქნას გაზიარებული, ამის გარეშე ამ შედეგების მიღწევა იქნებოდა შეუძლებელი და ერთიანი მუშაობის შედეგია მთლიანობაში. ეს რაც შეეხება კონკრეტულ საკითხებს, ხომ ეხლა გადავიდეთ სისტემურ საკითხებზე, რაზეც მსხვილი ბიზნესი მოგმართავთ, ძირითადად, რა თქმა უნდა, მცირე და საშუალო ბიზნესის პრობლემებიც არანაკლებ მნიშვნელოვანია და დარწმუნებული ვარ, მნიშვნელოვანი შედეგები აქვს, როდესაც მათი პრობლემა დადებითად გადაწყდება. თუმცა საინტერესოა სწორედ სისტემურ ნაწილში თქვენ ხშირად ამბობთ, რომ ყოველთვის როცა გარკვეულ რეგულაციას იღებს მთავრობა, პარლამენტი, აუცილებელია ბიზნესთან კომუნიკაცია. ჩვენ გარკვეულ შემთხვევებში ვხედავთ, რომ ეს კომუნიკაცია არის, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც ვერ ვხედავთ და ამას თქვენც აღნიშნავთ. როგორ ფიქრობთ, რა არის პრობლემა? რატო არ დგება ისეთი მომენტი მთავრობის მხრიდან, როდესაც მას აქვს კონკრეტულად გამოხატული ნება, რომ ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც იღებს გარკვეულ გადაწყვეტილებას, რაც ცალსახად დაისახება ბიზნეს სექტორის საქმიანობაზე, ადგეს და წინასწარ გამართოს კონსულტაციები ბიზნესთან. ხო, ეს არის აუცილებელი და ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ, როდესაც ხდება გადაწყვეტილება, რომელიც უშუალოდ ეხება კონკრეტულ ბიზნესს, ეს არ უნდა მოხდეს ერთის მხრივ ამის დანერგვა ისე რომ კონსულტაციები არ იყოს გატანილი და მეორეს მხრივ იმპლემენტაციის ვადებიც ძალიან მნიშვნელოვანია, იმისათვის რომ გონივრული ვადა იყოს ახალი რეგულაციებთან ადაპტირებისთვის, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში რეგულაციები ითხოვს დამატებით დანახარჯებს და გარკვეულ ესე რომ ვთქვათ გადაწყობას მასზე მორგებისათვის. ჩვენ გვაქვს წარმატებული მაგალითებიც და შემიძლია რამდენიმეც გითხრათ, მაგალითად შრომის უსაფრთხოების საკითხზე ჩვენ როგორც ცენტრალური ხელისუფლების დონეზე, ასე მუნიციპალიტეტების დონეზე ძალიან აქტიურ კომუნიკაციაში ვართ ბოლო პერიოდში სამშენებლო კომპანიებთან. ის რაც არის შემოსული და არის ახსოვლებაც და გამკაცრდეს პერიოდულად ჩვენ ამ საკითხებზე მუდმივად ვესაუბრებით ბიზნეს თემაში ჩართულები ვართ. ძალიან კარგი მაგალითია იგივე გარემოსდაცვითი უსაფრთხოების კანონთან დაკავშირებით, როდესაც ასე ვთქვათ პირველი დრაფტის განხილვა და ძირითადი საკითხების განხილვა მოხდა ბიზნესთან და ეგ თემაც გრძელდება. იგივე სურსათის ეტიკეტირების მაგალითი, როდესაც მიუხედავად იმისა, რომ გადავადების მოთხოვნა ჰქონდა ბიზნეს კომუნიკაცია შედგა ძალიან აქტიურ დონეზე, თუმცა არის მაგალითები ჯერ კიდევ და საკმაოდ ბევრი, როდესაც აი მიიღება გადაწყვეტილება და პოსტფაქტუმ ხდება გაცნობა ბიზნესისთვის და ასეთი შემთხვევები არის, თუმცა ვცდილობთ, რომ იგივე ჩვენი ინსტიტუტის საშუალებით აი ეს ჩვენი რგოლი მაქსიმალურად დავიტვირთოთ იმისთვის, რომ ყველა სადისკუსიო საკითხი იქნას ამოწურული. ბიზნეს ურჩევნია ჯამში იცოდეს წინასწარ თუ რაიმე რთულდება და ამისთვის კონდეს წინასწარ განჭრეტადი დროის პერიოდი და იმპლემენტაციისთვის საჭირო დრო, ვიდრე თუნდაც ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც შეიძლება არაფერს არ ცვლიდეს, მაგრამ მოულოდნელი იყოს ეს თქვა სტრესულ სიტუაციებს იწვევს. ამიტომ ჩვენი მიზანიც არის ამ ჩვენი ოფისის, რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ ესეთი ტიპის ინიციატივები, რომელიც არ იქნება წინასწარ გავლილი ბიზნესთან გონივრულ ვადაში, ან იმპლემენტაციისთვის არ იქნება შესაბამისი დრო, რადგანაც არანაკლებ მნიშვნელოვანია პირველს. თქვენ ხედავთ გაუმჯობესების პროგრესის მაჩვენებელს ამ მიმართულებით, თქვა რაც ბიზნეს ომბუდსმენი ხართ, ან მანამდეც გქონდათ შეხება ბიზნეს სექტორთან, მანამდეც იდგა მსგავსი ტიპის შენიშვნები ბიზნესისგან, თუ ხედავთ რომ წლიდან წლამდე გარკვეულწილად ამ მიმართულების სიტუაცია უმჯობესდება. დღეს არის ბევრად მეტი უწყება სამინისტროების დონეზე თუ სხვადასხვა სტრუქტურული ერთეულების დონეზე, რომელიც ჩვენი ჩართულობით ან უშუალოდ ბიზნესთან პირდაპირ კომუნიკაციით ამ საკითხს განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს. თუმცა პრობლემა ჯერჯერობით მაინც რჩება. გარკვეული უწყებების მიხედვით. როგორია ძირითადად პოზიცია, რასაც იღებთ მთავრობის კონკრეტული უწყებებიდან, როდესაც ცდილობთ კომუნიკაციას, თუ რატომ არ ხდება ბიზნესისთვის გაცნობა კონკრეტული რეგულაციის მაგალითად? მიზეზები შეიძლება იყოს ძალიან ბევრი, თუნდაც ის რომ გარკვეული ვადებია გაწერილი იგივე თუნდაც გარკვეული რეგლამენტების მიღების ნაწილში, რომელიც ზოგი დირექტივა, ზოგი სარეკომენდაციო ხასიათისაა. შეიძლება იყოს მრავალფეროვანი მიზეზები, თუმცა ამას არ აქვს მნიშვნელობა. მთავარია რომ ეს პროცესი ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ ესე რომ ვთქვათ, ჩავაყენოთ გარკვეულ კალაპოტში, რასაც ქვია რომ ნებისმიერი ესეთი ტიპის ინიციატივა
ბიზნესთან აქტიური კომუნიკაციით განხორციელდეს და თუ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, სადაც კი ხდება განხილვა, იქნება ეს პარლამენტი, იქნება ეს სამთავრობო უწყებები, თუ იქნება ეს სადღაც გარკვეული სადისკუსიო პლატფორმები, სადაც აი ნებისმიერი ესეთი საკითხი განიხილება, ბიზნესის მონაწილეობა იყოს მაქსიმალური, რომ ვიცოდეთ აზრი, რას ფიქრობს ბიზნესი ამა თუ იმ საკითხზე, რომ ჩვენი პოზიციის ფორმირებას ამან შეუწყოს ხელი. თორე ჩვენ ბუნებრივია ჩვენ პოზიციას ფორმირება ხდება იმ მოთხოვნებისგან და ანალიზისგან საფუძველზე, რაც ჩვენთან შემოდის და ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გასაგები. საინტერესო ვისაუბროთ ამ კონტექსტში ოქროსიაზე, რომელიც თქვენ სახსენეთ, რეალურად საბოლოოდ ბიზნესმა, როგორც ვიცი, დღემდე ვერ მიიღო ის მოთხოვნილი დამატებითი არგუმენტაცია, რაც სჭირდებოდა ფინანსთა მინისტრისგან უშუალოდ, თუ რატომ მიიღო გადაწყვეტილება გაეუქმებინა ოქროსის შეღავათები. როგორ ფიქრობთ, კიდევ აქვს პერსპექტივა ამ მოთხოვნის გაგრძელებას, ან გარკვეული კომუნიკაციის გაგრძელებას ფინანსთა სამინისტროსთან, თუ ამით დასრულდა და ფინანსთა მინისტრის გადაწყვეტილება რჩება გადაწყვეტილება? ამ ეტაპზე საკითხი შეიძლება ვთქვა, რომ ამოწურულია და დახურულია ეს кейსი, სადაც ჩვენ შედეგი არ გვაქვს. მე რა თქმა უნდა არ მიუბრუნდები ხა იმ საკითხებს თუ რა იყო და როგორ იყო. ჩვენი ნაბიჯები იყო ის, რომ ყველა ბიზნეს ასოციაციასთან კომუნიკაცია, ფინანსთა სამინისტროსთან აქტიური კომუნიკაცია და იყო მთავრობის მიმართვა ჩვენი მხრიდან, თუმცა ამ ეტაპზე ეს საკითხი დახურულია, თუმცა არ იმზაობა შესაბამისი უწყებების მხრიდან, რომ სხვა საკითხები, რომელიც დაკავშირებულია ისეთი ტიპის კომპანიების ოპერირებასთან, რომლებიც მოწესრიგებული არიან, რომელიც იმსახურებენ, ასე რომ ვთქვათ, აქ არ არის საუბარი კომპენსირდეს რამით ეს გადაწყვეტილება? არამედ ისეთ მოწესრიგებულ კომპანიებზე, გარკვეულწილად მათთვის არსებობდეს ისეთი ტიპის სერვისები, რომელიც მათ გაუმარტივებს და გარკვეულწილად ეხლა ნამდვილად დაუკომპენსირებს, ეს რთული სათქმელია, თუმცა გაუმარტივებს, ასე რომ ვთქვათ, საბაჟო პროცედურების გავლას. აქაც პრაქტიკულად ის თემა იყო, როდესაც ჩვენ გვჭირდებოდა უფრო მეტი კომუნიკაცია იმისათვის, რომ და რატომ ვერ შედგა ეს კომუნიკაცია? რატომ მიზეზი რა იყო? სამინისტროსთან მინისტრისგან დახურულია ხა ჩვენ საინტერესო ესეთ кейსის განხილვა, იმიტომ რომ მომავალში შეიძლება ხო დადგეს ჩვენ გვაქვს შეპირება, რომ მსგავს ტიპის გადაწყვეტილებების დროს გვექნება წინასწარ მაქსიმალური კონსულტაცია ბიზნესთან და ბიზნეს ჩავახენებთ საქმის ხურში და ეს პასუხისგებლობა, ესე ვთქვათ, გავიზიარეთ ყველა, როდესაც აი ესეთი ფორს-მაჟორში მოხდა, ესე ვთქვათ, აღმოსავლური გადაწყვეტილების მიღება. გასაგებია. თქვენს გეგმებზეც მინდა გკითხოთ, პირველი ამ წლის 6 თვე დაიხურა, თქვენ გქონდათ გარკვეული გეგმები წლის დასაწყისიდან, რასაც გვიზიარებდით, მათ შორის საზღვარგარეთ ბიზნესის ინტერესების დაცვასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. როგორ ახორციელებთ ამ პროცესს და წლის ბოლომდე, ვთქვათ, რა კონკრეტულ შედეგების დადებას აპირებს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი? ხო, ერთი ეს მიმდინარე საკითხები, რაც ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში გავდივართ და ყოველდღიურ რეჟიმში ვცდილობთ, რომ იქნას გადაჭრილი ეს ჩვენი ყოველდღიური საქმიანობის ნაწილია და ერთის მხრივ მაქსიმალური კომუნიკაცია ბიზნესთან, მეორეს მხრივ მაქსიმალური კომუნიკაცია სახელმწიფო უწყებებთან, ეს ამას უზრუნველყოფს. ძალიან ჩვენ თავარი, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი მიზნები რაც იყო გაცხადებული, ძალიან გსურს, რომ საერთაშორისო მიმართულებით გქონდეს აქტივობა, იმიტომ რომ ერთია რომ გავიზიაროთ გამოცდილება და მივიღოთ საუკეთესო პრაქტიკები ამ მიმართულებით და მეორე იმ ბაზრებზე, სადაც არის ქართული ბიზნესი წარმოდგენილი, გარკვეულწილად დამატებითი ბერკეტი გქონდეს ჩვენაერი ინსტიტუტების სახით. მე წინასწარ შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს უკვე შეთანხმება ყაზახეთის და უზბეკეთის ბიზნეს ომბუდსმენებთან. უზბეკეთში ეს არის თორცდები IBRD-ის მიერ ხარდაჭერილი პროექტი, ასევე ყაზახეთში ძალიან ისეთი აქტიური პოზიცია და ალბათ სექტემბერში ჩვენ მათთან გავაფორმებთ თანამშრომლობის მემორანდუმს და ეს ის ბაზრებია, სადაც ქართული ბიზნესი მუშაობს. უკრაინაც იყო ერთ-ერთი ბაზარი. უკრაინაც არის, უკრაინაში ცვლილებები მიმდინარეობს, კაც IBRD-ის მიერ არის ხარდაჭერილი ბიზნეს ომბუდსმენის ოფისი, რომელიც ცალკე სტრუქტურაა აბსოლუტურად. იქ მიმდინარეობს ახლა ხელმძღვანელის ცვლილება და ამის შემდეგ ბუნებრივია ჩვენ გვექნება საშუალება წლის ბოლომდე მათთანაც დავმეგობრდეთ და ეს ის ბაზრებია, სადაც ქართული ბიზნესი მუშაობს და თუ გარდა იმ ბერკეტებისა, რაც გააჩნია სახელმწიფო დონეზე სხვადასხვა სტრუქტურებს შორის ურთიერთობა იქნება საბაჟო ეკონომიკის სამინისტროსთან და ასე შემდეგ. თუ ჩვენი ბერკეტიც იქნება დამატებითი შესაძლებლობა, რომ გარკვეულმა ბიზნესებმა შედეგები მიიღონ, ჩვენ ბუნებრივია ეს იქნება ჩვენი წარმატება, თუ ჩვენ მინიმუმ წელიწადში ერთ ან ამდენიმე кейს მაინც გავაკეთებთ ამ მიმართულებით და ჩვენ ამის იმედი გვაქვს, რომ ამ მიმართულებით გვექნება ახალი შესაძლებლობები. მეორე არის ის, რომ ასევე ჩვენ გვინდა რომ
არის OECD-ის ანტიკორუფციული სტრატეგია, რომელიც საქართველოშიც ხორციელდება და სამოქმედო გეგმაში ვართ ჩვენ წარმოდგენილები, როგორც ბიზნესის კეთილსინდისერების პროგრამის ერთ-ერთი ლიდერი ბიზნეს ინსტიტუტი. მას შემდეგ რაც ის იქნება დამტკიცებული მთავრობის ხდომაზე, სამოქმედო გეგმა ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ იმ საქმეს მივყვეთ და წავიყვანოთ ეს თემა. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მქონდა OECD-ის სათაო ოფისში მიმდინარე წლის აპრილში შეხვედრები და არის მაქსიმალური მზაობა, რომ როგორც საერთაშორისო ქსელში, ასევე და რას გულისხმობს ეს კონკრეტულად? ეს გულისხმობს ძალიან ბევრ აქტივობას, კერძოდ პლატფორმების შექმნას, როგორც ბიზნესის, ასევე სახელმწიფო სტრუქტურების ჩართულობით და მონაწილეობით და თუნდაც იმ პრობლემაზე. საბოლოო მიზანი არის თუნდაც ის, რაზეც ჩვენ საუბრის დასაწყისში ვსაუბრობდით, რომ მაქსიმალურად ყველა ის საკანონმდებლო ინიციატივა თუ პროექტი ჩართულობა ბიზნესის იყოს ესეთ სისტემურ ჭრილში განხილვა და ამას არ კონდეს ესე რომ ვთქვათ ესეთი უფრო არასისტემური ხასიათია. ეს არის მიზანი საბოლოო ჯამში, რომ უფრო ესეთი სისტემური პლატფორმები გქონდეს ესეთი ტიპის განხილვებისთვის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ასევე RIA-ს სისტემების დანერგვა და შეფასება სხვადასხვა ინიციატივების ამის შესახებ კანონპროექტიც არსებობს უკვე მთავრობაში და პრაქტიკულად ბოლოშია გასული და თუ ჩვენ დონორებთან ერთად მოვიზიდავთ რესურსს იმისთვის, რომ კონკრეტულ ინიციატივებზე ჩვენი ჩართულობით ესეთი შეფასებები ვაკეთოთ და გამოვრიცხოთ გარკვეული სუბიექტური დამოკიდებულებები კონკრეტული გადაწყვეტილებების და რეგულაციების მიმართ, ეს ჩვენთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ეს ის საკითხებია, რაშიც ეს საერთაშორისო ქსელში ჩართულობა ჩვენ ძალიან მოგვეხმარება. იმედი მაქვს, რომ ყველა ესეთ სადისკუსიო საკითხზე ჩვენ უპასუხებთ ესეთი დოკუმენტური ფორმით, სადაც პასუხგაცემული იქნება ყველა სადისკუსიო საკითხი. და ჩვენი საუბრის ბოლოს ძალიან მოკლედ მინდა შევაფასოთ ბოლოდროინდელი გამოწვევების ფონზე, რამდენად გაიზარდა, ვთქვათ, ტურისტული სექტორიდან ბიზნესის წარმომადგენლების მომართვენობაც იმ თვალსაზრისით, რომ ისინი რეალურად განან გამოწვევის წინაშე, რომლის დაძლევასაც ცდილობენ, საუბარი იყო გარკვეულ შეღავათების მიღებაზეც, თუ არის ეს კომუნიკაცია გააქტიურებული უშუალო ბიზნეს ომბუდსმენთან, გარკვეულ შუამდგომლობის მოთხოვნით. კი, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ეკონომიკის სამინისტრო და ტურიზმის ადმინისტრაცია აქტიურად მუშაობს ყველა იმ ინდუსტრიის იმ სუბიექტთან, ვინც პირველ რიგში ფრენების აკრძალვის შედეგად მოყვა ამ გავლენის ქვეშ და პირველი გამოწვევა სწორედ მათთვის არის, რადგანაც ის მნიშვნელოვანი ნაკადები პირველ რიგში მათ დააკლდათ, ამიტომ მათ უდგათ მოკლევადაში გარკვეულწილად შემოსავლების კლების საკითხი და ჩვენ ვიცით, რომ რამდენიმე გადაწყვეტილება ამ მიმართულებით როგორ იქნა ისინი მხარდაჭერილი უკვე არსებობს. მეორე ზოგადად ნეგატიურმა ფონმა და გარკვეულწილად ნეგატიურმა მოლოდინებმა, რომელსაც ხელი შეუწყო გარკვეული ჯგუფების მხრიდან კიდევ უფრო გამწვავებამ საკითხის, მოახდინა გავლენა ვალუტის კურსზე, ეს უკვე მთელ ბიზნესისთვის არის გამოწვევა, იმიტომ რომ კურსის მერხეობა ყოველთვის არის გარკვეულწილად გავლენის მოხდენი მსყიდველობით უნარიანობაზე, ეს კიდევ ბიზნესისთვის გარკვეული პრობლემები შექმნელი, ასევე კურსთა შორის სხვაობებიც არის დამატებითი ხარჯი. ამიტომ ეს ორი გამოწვევა დღეს, რასაც სჭირდება, ესე რომ ვთქვათ, გარკვეულწილად ნეიტრალიზაცია. დრამატულია სიტუაცია, შეგიძლიათ ვთქვათ, ბიზნესის საქმე როგორია? დრამატული არის ნეგატიური მოლოდინების სიმწვავე. მთავარი არის ამ მოლოდინებს უპასუხოთ და ეს მოლოდინების ნეიტრალიზაცია მოხდეს. ზოგადად თუ შევადარებთ ჩვენ დღეს დამოკიდებულების ხარისხს იმ ერთ ბაზარზე, საიდანაც წამოვიდა პრობლემა, დღეს და მაშინ, როდესაც ეს პირველად მოხდა, დღეს ეს ბევრად ნაკლებია ვიდრე იყო მაშინ. ამიტომ ეს არის მოკლევადიანი ეფექტი, რომელიც გრძელვადაში აუცილებლად გადაილახება და ალტერნატივებიც ჩვენ დღეს ძალიან მეტი გვაქვს. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ბაზარი, სადაც არის მოთხოვნა ქართულ პროდუქტსა და ქართულ სერვისებზე, ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ბაზრები იქნას შენარჩუნებული, რადგანაც დამატებითი შემოსავალი საქართველოში ნებისმიერი ბიზნეს ინდუსტრიისთვის არის მათი განვითარებისთვის. ბიზნესის განწყობაც ასეთია. რა თქმა უნდა, ბიზნესი ფიქრობს ასე, ბიზნესი თავად ირჩევს, რომელ ბაზარზე გააკეთოს ორიენტირი და თავად დაფასებს იმ რისკებს, რომელ ბაზარზე რა შეიძლება დადგეს კონკრეტულ შემთხვევაში. ამიტომ ეხლა გარკვეული დრამატიზება ამ საკითხს აუცილებელი არ არის, რასაც ჰქონდა ადგილი გარკვეულწილად ბოლო პერიოდში, გარკვეული ჯგუფების მხრიდან ბიზნესს დაუტოვოთ ეს გადაწყვეტილება და ბიზნესი უკეთ აფასებს იმ რისკებს, ვიდრე დაუშვათ გარე მხრიდან ისეთი შეფასებები, რომელიც შემთხვევაში შეიძლება იყოს შეურაცხყოფელი გარკვეული ბიზნესის. და როგორია სამოქმედო გეგმა ამ მიმართულებით, რამდენად
იმედის მომცემია წლის ბოლომდე თუნდაც სიტუაციის. მაქვს იმედი, რომ გადაწყვეტილება, რომლის მოლოდინიც იყო, რომ ფრენებთან ერთად იქნებოდა დაბლოკილი ქართული პროდუქციის ექსპორტი და ასევე ფულად გადარიცხებასთან დაკავშირებით იქნებოდა გარკვეული შეფერხებები, ეს საკითხი არ დგას დღის წესრიგში და დღესდღეობით ეს სავაჭრო ურთიერთობები არსებობს. იმედი მაქვს, რომ ფრენებთან დაკავშირებული საკითხით ძალიან მალე გადაილახება და ის ნეგატიური ფონი, რომელიც მოყვა ამას თლიანობაში და რაღაც გამოიწვია ჩვენთან ნაკადების შემცირება და ამ რისკის წინაშე დააყენა ტურისტული ინდუსტრია, ეგ საკითხი იქნება დაბალანსებული. თუ ეს არ მოხდება, კიდევ ერთხელ ვამბობ, დღეს ჩვენ გვაქვს ბევრად უფრო დივერსიფიცირებული გარემო და ამ გარემოში ადაპტირება დარწმუნებული ვარ, არც ერთ ბიზნესს არ გაუჭირდება. აველოდოთ, ნახოთ როგორ ჩავლის ეს ამ გამოწვევის დაძლევის მიმართულება. ირაკლი ლექვინაძე, ბიზნეს ომბუდსმენი გახდათ. ჩვენი სტუმარი საუბრობდით 6 თვის საქმიანობაზე უშუალოდ აპარატის, ასევე იმ გამოწვევებზე, რის წინაშეც დგას ქართული მსხვილი მცირე თუ საშუალო ბიზნესი.